ყიაცის ქვეშ დავჩი არაფერი არ მაბადია რაც რამე იყო ყველაფერი ლეღმამ წაიღო და ძალიან გთხოვთ მთავრობას რომ დამეხმარეთ ყველანაირად რომ სახლი ან რამე ესა გამიკეთოთ რა პირდაპირ ჩემ სახლში დატბურა ყველაფერი და არაფერი ღიაცის ქვეშ ვდგავარ და არაფერი არ მაბადია მოგესმა აი ხალხის მეზობლების ხმაც რომ გვეძახდნენ მადესა მშობლების სახელს იძახდნენ ჩვენ სახელს და რომ უკვე წამოსულიყო ჩვენ ხარეს მეწერის მეღმა და მოდიოდა ფანჯრებზე რა ეს ხმეოდა უკვე წყალი შხუილით რა და ვიცი მე ჩვენ ვერაფერი ვერ მოვასწავეთ გამოვედით ვგრევე გამოვედით რა ეს დავკეტილიყო კარები პრინციპში აქედან გამოვედით და მე ესეც წამოვედით უკვე გზა შემოგხვდა ის წყალი ასე და ჩვენ უკვე აქ ვიყავით